ჟანი კალანდაძის სახელობის ბაღშია. ეს არის ჩვენი ბავშვობის მეგობარი, რომელიც პირველი იყო ჩვენი ბავშვობის, საერთოდ ჩვენ სამეგობრობის პოლიტიკაში წავიდა. პოლიტიკაში შევიდა, ძალიან მებრძოლი კაცი და ძალიან ახალგაზრდა, ტრაგიკული სიკვდილით გარდაიცვალა, ავარიაში მოყვა და ჩვენ ახლა აქ ვარ, ზუსტად ჟანის ბაღში და მე მინდა უთხრა ყველა კაცისაც, აქედან მინდა გითხრათ. ჩემთან ერთად აქ არის ჩემი შვილი და ირმა ინაშვილი და კახა ჩემი მეგობარი, რომელიც ჩვენთან ერთად იბრძვის. მე მინდა ვთქვა, ამ ადამიანებთან ერთად გითხრათ თქვენ და ზუსტად ჟანის ბაღში თქვა ის, რომ გამორიცხულია. ვერ ნახავთ ვერც ერთ წამს, ვერც ერთ წუთს, ვერც ერთ ადამიანს, რომ ვინმე მთქვას, რომ მერაბ ჭიქაშვილმა ვერაფერი კი არ გააკეთა, ან არაფერი არ გააკეთა. ვერ ნახავთ ადამიანს, რომ თქვენ ოდესმე ვინმე გითხრათ, რომ მე მერაბ ჭიქაშვილმა თვალებში არ შემოხედა. თქვენნაირად მიჭირს ერთადერთი პანჯარა გამოდის შემი სახლის, არც სახლის გამოცვლას ვაპირებ, არც მანქანის, არც პატარა მოტოციკლეტის. ამიტომ პირობას გაძლევ, ზუსტად აქ, აი ჟანის ბაღიდან, ჩემ მეგობრებთან ერთად ვისთანადაც ბრძოლაში შევდივარ, რომ კეთილსინდისიერად და სამართლიანად ვიქნები თქვენს გვერდით.